გამარჯობა, გუშინ დავდე ვიდეო პიკაპის, რემის და ორი ვიდეოა, რაც უკვე გათამაშება არ გაგვიკეთებია, ამიტომ ახლა ორივეს ერთად გავაკეთებთ, ესე იგი შევდივართ ჯერ აი ამ ვიდეოში, სადაც დასტერის შედარებაა და ჯერ ნუ ამ ვიდეოდან გავიგებთ ვინ არის გამარჯვებული. ჩავდეთ. 221 კომენტარი და წავიდა. ესე იგი პირველი. ჯირუად მანია. სუბარომ გული დამწყვიტა, მოდი ჩემი ბორიკა და ნენას ეს გავაკეთო სახალისო და საინტერესო იქნება. ნუ ამ მომხმარებელმა კარგი კომენტარი დაგვიწერა. 40 ლიტრი პრემიუმიც მიიღო და ველოდები უკვე როდის მომწერს ამ პრემიუმის გასაგზავნად. ეს ერთი. ეხა მეორე ლევანი ადამაშვილი 16-18 კარგი ვიდეოა. ძალიან კარგი. ლევანის 30 ლიტრი პრემიუმი შეხვდა. მეორე ვიდეოც მივაყოლოთ. აი ეხა უკვე BMW-ს ვიდეოც უნდა გავათამაშოთ. და შეგახსენებთ. ამისთვის ამოვიღებთ ამ ლინკს. ნუ ეს ჯერ დავარეფრეშოთ. ჩავსვამთ. 259 კომენტარი და აბა წავიდა. ბექა პაპუ 541 კომენტარი აქვს გულების დაწერილი. ძალიან კარგი, ბექამ 40 ლიტრი პრემიუმი გაინაღდა. ახლა ვნახოთ 30-ის გამარჯვებული iClutch, ძველ Mercedes-ზეც გადაიღეთ. კი ბატონო, 30 ლიტრი მას. ძალიან კარგი, ესეც ასე, ოთხი ადამიანი, ველოდები ოთხივეს, მომწერეთ და გამოგიგზავნით სასურველ მისამართზე სოკარის პრემიუმს. ეგ იყო და ეგ, ეხა უკვე პიკაპის ვიდეოზე დაწერეთ კომენტარი და შემდეგზე უკვე მაქედან ამოვარჩევთ. აბა კარგად.